მოგესალმებით, გავაგრძელოთ ჩვენი სერია გაკვეთილების. ჩვენ გვაქვს მე-7 პარაგრაფი. სამკუთხედი. წინა ვიდეოში ამ სერიიდან ჩვენ განვიხილეთ თეორიული ნაწილი. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ არსებობს ტოლ გვერდა, ტოლ ფერდა, სხვადასხვა გვერდა სამკუთხედი. ვისაუბრეთ იმაზე, რომ კუთხეებიდან გამომდინარე არსებობს მახვილკუთხა სამკუთხედი, ბლაგვკუთხა სამკუთხედი და შესაბამისად მართკუთხა სამკუთხედი. ვისაუბრეთ იმაზე, რომ სამკუთხედის კუთხეების ჯამი არის 180 გრადუსი და აღვნიშნეთ ისიც, რომ სამკუთხედის ყოველი გვერდი არის ნაკლები დანარჩენი ორი გვერდის ჯამზე. ახლა მოდით განვიხილოთ ამოცანები 51 გვერდზე, შეარჩიეთ სწორი პასუხი. პირველი ამოცანა, თუ სამკუთხედის ორი კუთხეა 60 გრადუსი და 40 გრადუსი. ანუ სამკუთხედი, პირველი ამოცანა. სამკუთხედის ორი კუთხე არის 60 გრადუსი და 40 გრადუსი. ნუ გვთავაზობენ 100 გრადუს პასუხად 90-ს 93. ჩვენ ვიცით, რომ სამკუთხედის კუთხეების ჯამი არის 180 გრადუსი. 60 + 40 იქნება 100, ესე იგი დარჩენილი მესამე კუთხე არის 80 გრადუსი. შესაბამისად სწორი პასუხი ამ ამოცანის არის G. მოდით მეორე ამოცანა ვნახოთ, თუ სამკუთხედში ერთი კუთხე 100-ია, მეორე არის 40. მაშინ მესამე კუთხე, 100, ანუ არის ბლაგვი, აქ არის 100 გრადუსი. შესაბამისად აქ არის 40 გრადუსი. ჯამში ჩვენ ეს ორი კუთხე გვაძლევს 140. ვიცით, რომ ჯამში 180 გრადუსია სამივე კუთხის, ჯამი არის 180 გრადუსი, ესე იგი აქაც ჩვენ გვაქვს 40 და ისე გამოვიდა, რომ ეს ჩვენ გვაქვს ტოლ ფერდა სამკუთხედი, სადაც ფუძი არის აი ეს, ხოლო აი ეს ფერდებია, ხო? შეგვიძლია ამოვატრიალოთ და ისეთ კლასიკური ფორმა მივცეთ, რომელიც არის ამ პუნქტის ახსნაში. მეორე ამოცანის სწორი პასუხი არის B. მესამე ამოცანა. თუ სამკუთხედის სამივე კუთხე ტოლია, მაშინ ამ კუთხეებიდან თითოეულის გრადუსული ზომა არის თუ სამივე ტოლია. დაუშვათ, ეს არის x. აქ არის x გრადუსი, აქაც არის x გრადუსი, აქაც არის x გრადუსი. ჯამში x + x + x არის 180 გრადუსი. ესე იგი 3x არის 180 გრადუსი, x არის 60 გრადუსი. ესე იგი ეს არის ტოლ გვერდა სამკუთხედი, ტოლ გვერდა სამკუთხედში ყოველთვის ყველა კუთხე არის ერთმანეთის ტოლით, არის 60 გრადუსის ტოლი, სხვანაირად ვერც იქნება. შემდეგი ამოცანა, ესე იგი მესამე ამოცანის სწორი პასუხი არის D. მოდით მეოთხე ამოცანა განვიხილოთ. სამკუთხედის ორი კუთხის ჯამია 130 გრადუსი. მაშინ ამ სამკუთხედის მესამე კუთხეა რა? ესე იგი სამკუთხედის ორი კუთხის ჯამია, დაუშვათ x და y და ჩვენ z გვაინტერესებს, ხო? და x + y-ს უდრის რამდენია რა თქოს? ესე იგი მესამე მეოთხე ამოცანა. 130 გრადუსი. ჩვენ ვიცით, რომ x + y + z ჯამში არის 180, ეს არის 130, 180 - 130, z უდრის 50 გრადუსს და ჩვენი სწორი პასუხი არის მეოთხე ამოცანის A. ეხლა მეხუთე ამოცანა. მართკუთხა სამკუთხედში მახვილი კუთხეები შეიძლება იყოს 22 და 68. ჩვენთვის თავარია, რადგან მართკუთხაა ეს სამკუთხედი. აი დაუშვათ A, B, C. C ვიცით, რომ არის 90 გრადუსი. A + B + კუთხე C არის 180 გრადუსი. რადგან C არის 90, ესე იგი A და B ჯამში ჩვენ გვაძლევს 90 გრადუსს, რადგან ეს არის 90 გრადუსი. ესე იგი 100 ჯამი და 100 და B-ს ჯამი უნდა იყოს 90.
მეხუთე ამოცანის A პუნქტში 22 და 68 ჩვენ გვაძლევს ჯამში 90 გრადუსს. ესე იგი, თუ 22 გრადუსია და 68 გრადუსია, ჯამში გვაძლევენ 90 გრადუსს, ესე იგი პუნქტი A შესაძლებელია. B პუნქტი 50 + 50 100 გრადუსია და არ შეიძლება. G 25 + 75 ამ შემთხვევაში 100 გრადუსია და არ შეიძლება რომ იყოს და D აქაც 30 + 70 ჯამში არის 100 და ვერ იქნება მართკუთხა სამკუთხედი ასეთი გვერდებით. მეექვსე ამოცანა მართკუთხა სამკუთხედს აქვს სამი ბლაგვი კუთხე. რანაირად ექნება ბლაგვკუთხა სამკუთხედს სამი ბლაგვი კუთხე. ჩვენ ვთქვით რომ მხოლოდ ერთი ბლაგვი კუთხე შეიძლება გქონდეს, მაგრამ A სამი ბლაგვი კუთხე არ იქნება, ვერ ექნება, B ორი ბლაგვი კუთხეც ვერ ექნება, მხოლოდ ორი მახვილი კუთხე კი ბატონო ექნება, სამი მახვილი კუთხე რომ გქონდეს ამ სამკუთხედს, მაშინ ბლაგვი კუთხე აღარ იქნება. ესე იგი მეექვსე ამოცანის სწორი პასუხი არის G. მეშვიდე ამოცანა ბლაგვკუთხა სამკუთხედს აქვს სამი მახვილი კუთხე. რანაირად აქვს სამი მახვილი კუთხე, მაშინ ბლაგვი ესე იგი არა აქვს, ხო? B მხოლოდ ერთი ბლაგვი კუთხე. კი ბატონო, B მხოლოდ ერთი ბლაგვი კუთხე აქვს ბლაგვკუთხა სამკუთხედს. G ერთი მართი კუთხე, მართი კუთხე რომ გქონდეს სამკუთხედს, მე ბლაგვი ვეღარ ექნება. D ორი მართი კუთხე ვერ ექნება ზოგადად და მით უმეტეს არც ბლაგვკუთხა აღარ იქნება თუ ორი მართი კუთხე ექნება, რადგან ორი მართი კუთხით სამკუთხედი ბუნებაში არ არსებობს. მეშვიდე ამოცანის სწორი პასუხი არის B. მერვე ამოცანა მართკუთხა სამკუთხედში მახვილი კუთხეების ჯამი არის, ჩვენ ვიცით რომ მახვილი კუთხეების ჯამი არის 90 გრადუსი, რადგან მართკუთხა სამკუთხედში ისედაც ერთი კუთხე უკვე არის 90 გრადუსიანი. მათი ჯამი არის 180 გრადუსი, ესე იგი მახვილი კუთხეების ჯამი არის 90 გრადუსი. მერვე ამოცანის სწორი პასუხი არის D. მართკუთხა სამკუთხედში მეცხრე ამოცანა ერთი მახვილი კუთხე არის 30, მაშინ მეორე მახვილი კუთხე არის რა? ჩვენ ჯამში ორი მახვილი კუთხე გვაძლევს 90 გრადუსს, ესე იგი თუ არის ერთი 30 გრადუსი, მეორე იქნება 60 გრადუსი. მეცხრე ამოცანის სწორი პასუხი არის B. მეათე ამოცანა თუ მართკუთხა სამკუთხედში ერთი მახვილი კუთხე 45 გრადუსია, მაშინ მეორეც იქნება 45, რადგან ჯამში ისინი გვაძლევენ 90 გრადუსს და იმ მართკუთხესთან ერთად სამივე კუთხე ერთად ჯამში გვაძლევს 180 გრადუსს. ესე იგი მეათე ამოცანაში სწორი პასუხი არის 45 გრადუსი და შესაბამისად პუნქტი A. მე-11 ამოცანა ტოლგვერდა სამკუთხედის ერთი გვერდი 12-ია იპოვეთ ამ სამკუთხედის პერიმეტრი, რადგან ტოლგვერდა ეს ამოცანა, მე-11 ამოცანა, 12 გავამრავლოთ 3-ზე, ეს იქნება 36, პერიმეტრი არის 36, სწორი პასუხი არის B. გადავდივართ 52 გვერდზე და აქ ჩვენ გვაქვს ისეთი რამ. ტოლგვერდა სამკუთხედში ერთი ტოლფერდა სამკუთხედში ერთი ფერდი არის 6, მაშინ მეორე ფერდი, რადგან ტოლფერდა სამკუთხედში ფერდები ერთმანეთის ტოლი, ესე იგი მე-12 ამოცანაში მეორე ფერდიც იქნება 6 და მე-12 ამოცანის სწორი პასუხი არის D. მე-13 ამოცანა თუ ტოლფერდა სამკუთხედის პერიმეტრი 14 სანტიმეტრია, ფუძე 4 სანტიმეტრია, მაშინ ფერდი რამდენია? 14-ს გამოვაგოთ 4 იქნება 10 და ფუძეები ერთმანეთის ტოლია, 10 გავყოთ 2-ზე, მივიღებთ 5-ს. მე-13 ამოცანის სწორი პასუხი არის D. 5 სანტიმეტრი. მე-14 ამოცანა თუ ტოლფერდა სამკუთხედის პერიმეტრი 12 სანტიმეტრია, ფერდი 4-ია, მაშინ თუ ტოლფერდა სამკუთხედის პერიმეტრი 12 სანტიმეტრია, ფერდი არის 4, ესე იგი 2 ცალი ფერდი აქვს, ესე იგი 4 + 4 იქნება 8, 12-ს გამოვაკლოთ 8, გამოდის რომ მესამე გვერდიც, ანუ ფუძეც არის 4 და ყველა გვერდი ამ სამკუთხედში გამოდის რომ არის 4 სანტიმეტრიანი, ანუ სამკუთხედი არის ტოლგვერდა. ანუ სწორი პასუხი მე-14 ამოცანის არის G, სამკუთხედი არის ტოლგვერდა. მე-14 ამოცანის სწორი პასუხი არის G. და მე-15 ამოცანა თუ ტოლფერდა სამკუთხედის პერიმეტრი 22 სანტიმეტრია, თუ ტოლფერდა სამკუთხედის პერიმეტრი 22 სანტიმეტრია,
ტოლფერდა. ერთი ფერდისა და ფუძის სიგრძეების ჯამი 14, მაშინ ამ სამკუთხედის ფუძე არის. ნახეთ რა საინტერესო ამოცანაა ნომერი 15. ესე იგი ტოლფერდა სამკუთხედის, აი ტოლფერდა სამკუთხედი, დაუშვოთ. A და B, ხო? პერიმეტრი არის, ესე იგი 2A + B უდრის 22-ს, ხო? და თან იძახიან ერთი ფერდისა და ფუძის სიგრძეების ჯამი 14-ია, ანუ A + B უდრის 22-ს, მაგრამ A + B ამასობაში არის 14. ესე იგი A + 14 უდრის 22-ს, ესე იგი A თავისთავად, ხო? A უდრის 8-ს და შესაბამისად B უდრის რას? ჯამში 8 + მოიცა B გამოდის რომ 2A 16 + B უდრის 22-ს. 16 + B უდრის 22-ს. აქედან გამომდინარე B უდრის 6-ს. ეს იყო ამოცანებით, სადაც ჩვენ უნდა გვეპოვა სწორი პასუხი და აქ სწორი პასუხი არის G. ჩვენ არა მარტო უპასუხეთ, ჩვენ დავასაბუთეთ, რადგან თითქმის ყველა ამოცანა ჩვენ ამოხსენით და მერე უკვე მიუთითეთ ის პასუხი, რომელიც აქვს ამ ამოცანას. შემდეგ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ მე-16 ამოცანიდან 26 ამოცანამდე, ახლა კი გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.